საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2804 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 274459 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 62000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ფილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწევროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნო თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე პირველი ბურთი ცნობილია და ეს არის 5. იმედი მაქვს, ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი ტირაჟი. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 33. 5 და 33. ვინც ჩვენი რთული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვით ამ თქვენ შემთხვევაში გახდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 28. 5, 33 და 28. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეოთხე ბურთიც გზაშია და მაშასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 23. 5, 33, 28, 23. ახლა კი მეხუთე ბურთის ჯერია. გამოჩნდა მეხუთე ბურთიც და მაშასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 25. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 5, შემდეგ 33, 28, 23 და 25. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2804 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 759-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 176 ლარი. ბოლოს არ ჩვენს მოგებულებს ძალიან მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.